და ნებოდა ქალბატონებო, დადგა ჟამი და მომენტი, როცა ჩვენ აუცილებლად ჩვენი გადაცემის დროს აუცილებლად მთელი FM სივრცე უნდა დავუთმოთ. და როგორც გესმით და როგორც ხედავთ, ჩვენ თასუბრად არიან არაჩვეულებრივი ხალხი, ხალხი, რომლებიც ყოველთვის პროდუქტიულად შრომობენ და მოღვაწეობენ, თუნდაც იქედან გამომდინარე, რომ პანდემია ქონდა. ბატონებო და ქალბატონებო, ჩემი ჭაბუკა ამირანაშვილი და ჯგუფი შარა. როგორ ახარ ჭაბუ? მოგესალმებით. შეჯერობით კარგად. რა, ძალიან კაი. მე ვიცი, რომ მთელი ამ პანდემიის განმავლობაში შენს და ბიჭების არ გაჩერებულ ხართ, მიუხედავად იმისა, რომ ჩაკეტილები ვიყავით. მაგრამ ახლა მით უმეტეს ჩვენ ორჯერ გადავდეთ გადაცემა, იმიტომ რომ უკან ხედავს კიდე ჩვენი მსმენელიც და მაყურებელიც, უბრალოდ მაყურებელი უფრო ხედავს, უკრაინის დროშა გვაქვს გამოფენილი და ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ ჩვენს მეგობრებს და ზუსტად ამის გამო ჩვენ ორჯერ გადავდეთ ეს გადაცემა. ორჯერ გადავდეთ, რა თქმა უნდა, და რა შეეხება პანდემიას და რა შეეხება ამ სიტუაციასაც, ოღონდ არ ამგონია ახლა ეს ბიჭები რამე გააჩეროს, იმიტომ რომ ამათი ცხოვრება არის ეს, ამათი საქმე არის ეს და რა თქმა უნდა ჩემიც და რაღაც საერთოდ ზოგადად ქართველი კაცის ცხოვრების წესია, ომში ზღეროდით, ხინში, ჭირში, კი ბატონო, ყოველთვის მასალის მოგროვების და მასალის შექმნის პროცესში ვართ. კი ბატონო, აი ამ თემას აუცილებლად ჩვენ ბოლოსში დაუბრუნდებით, იმიტომ რომ რაღაცა გემრიელი ლუკმა მაინც ბოლოსკენ მინდა მომიტოვო. ეს ერთი. მეორე, თუ გქონდა პანდემიის დროს რამე ისეთი იდეები, რომელიც განვახორციელეთ, ნუ რა თქმა უნდა ამ ორი წლის განმავლობაში, და თუ გქონდა პატარ-პატარა ესეთი გემრიელი ნამცეცები, რომელიც მოგროვდა და ერთ დიდ ლუკმად შეგვიძლია რომ შევთავაზოთ ჩვენს მსმენელს. ბულაშა, პანდემიის დროს გქონდა ჩვენი პერიოდი და ის პროცესი და ის დროც, რომ შარამ მოახერხა და პანდემიის პერიოდში ჩაწერა მეორე CD, რომელიც მეორედ დაიბეჭდა გერმანიაში. მოხდა საქმე გაგუგეთები. რა თქმა უნდა, ეს იყო საახალწლო სიმღერების კრებული, ალილუები ქართული, სხვადასხვა კუთხის, და გამოვიდა ეს CD და ეს გერმანიაში ჩაიწერა. გერმანიაში ჩვენ წერთ აქ და ვეჭდავთ იქ. ვა, რა მაგარია. ფაშის გისია ეს ყოველივე. მე მგონი უნდა ითქვას, რომ კიდე ბატონჭაბუ კაცს ითქვის ალბათ ალკოჰოლურ სასმელს რაც შეეხება, შარამ გამოუშვა თავისი საფირმო, ასე ვთქვათ. თავს ვიკავებდი, არ მინდოდა. ჭაჭა დავბეჭდეთ ჩვენი გამო. სად არის მერე, ბიჭო, სად არის? რატო არ მოიტანე? ჩავთავრო. აი რომ დამპატიჟებ შენს მარანში. მოვალი ჩემი ჭაჭი. კი ბატონო, მე ჩემი გვინით დაგხვდები. უნდა ითქვას, რომ პოსტპანდემიურ პერიოდს უფრო უკავშირდება ეს, არ ვიცი დამთავრდა თუ არა ოფიციალურად პანდემია, მაგრამ ჩვენ ამ პერიოდში ვილნიუსის ფილარმონიაში ქონდა სოლო კონცერტი. ეს პანდემიის პერიოდში. პანდემიის პერიოდში, როდესაც უკვე აი დარბაზები გაიხსნა და შესაძლებელი იყო კონცერტების გამართვა. ეს როდის იყო ეს ამბავი? ეს იყო ამ წლის შემოდგომა, გასული წლის შემოდგომაზე. ნუ 3 თვის წინ დაახლოებით. ფაქტიურად გაგანია პანდემია. გაგამია პანდემიის დროს და 5000 რო იყო შემთხვევა. კონცერტი მიიღებებით. კონცერტი მიიღებებით. რა მაგარია. სცენაზე ნიღბებით იყავით? სცენაზე არ ვიყავით ნიღბებით, მაგრამ განლაგება ისეთი ქონდა, რომ ფაქტიურად დისტანციის დაცვა იქაც იყო, მაგრამ ეს სპეციალურად შემართა გითხათ, არ ქონდა ეგეთი დირექტივა, რომ გინდა თუ არა არტისტებმა დისტანცია უნდა დაიცვათ ერთმანეთთან, უბრალოდ ესე მოუწია, რომ რაღაცნაირად ჩვენს დისტანციურად ვიყავით ერთმანეთთან. დარბაზის სავსე, ვიცით როგორ იყო, სავსე იყო იდეაში რამდენი დასაშვები. არა, მე ხო მაგას ვამბობ, კაცო. ყოველი ანუ ერთის კამის გამოტოვებით და იქ ახლა ვინც იყო. აბსოლუტურად მიუღებელი ხელოვანი კაცისთვის. ნუ რა თქმა უნდა. უყურებ დარბას, არის სიტყვაზე, არის 500-იანი თუ 1000-კაციანი და ხედავ რომ ყოველ მეორე თუ მესამე სკამზე ზის კაცი და არა. ტაშიც რო ეგერა გერისმის ამ დროს რა. არ არის ასე ამ თან მიღებებით. ნუ და ითქვას რომ ძალიან პროდუქტიულად ჩამოვედი ჩვენ შემდეგ ლიატო. თუ იყო რაიმე შეთავაზებები. შემოთავაზება გვაქვს ამავალოდ ნოემბრის თვეში ადგილობრივ კომპოზიტორთან ერთად ბატონ ჭაბუკას აქვს უკვე მოლაპარაკებები 20 აუდიო ტრეკი გვაქვს გაგზავნილი აკუსტიკური სიმღერის სიმღერის და ერთობლივი პროექტი კეთდება. ამ წლის ნოემბერში იქნება პრეზენტაცია უკვე ვილნიუსის კამერულ ორკესტრთან ერთად. პიტრიანას მარტენაიტესი არის დირიჟორი. თქვენაც ყოველ ცხოვრებას გაუმართლებთ. მაგარია.
ძალიან საინტერესოა ძირითადად ქართულ თემებზე თუ იქაური ქართულ თემებზე. მარტო ქართულ თემებზე. ესე იგი ვილნიუსში ფოლკლორი მიდის ჩვენ. რა თქმა უნდა. და იქაურ კონსერვების რა ქვია? იქაურს კამერულ ორკესტრთან ერთად. კამერულ ორკესტრთან ერთად ძალიან მაგარი. თუ არ არის საიდუმლო, თუ საიდუმლო არ არის რა თქმა უნდა, რა სიმღერებზეა საუბარი? საიდუმლო მე მგონი არ არის, ეს არის ქართული ფოლკლორული სიმღერები, რატომღაც თუმცა აი ბატონ ჭაბუკას მაგალითად ძალიან დიდი ბაზა აქვს, ასე ვთქვათ, გაორკესტრებული ქართული ფოლკლორული სიმღერები. რატო არ მჯერა? რატო არ მჯერა? დიახ, და ნენელა მიდის ამის პუბლიკაცია, შემდეგ გარკვეულ ხო ანუ პროგრამებიდან ამოგვაქ ნოტები და უკვე ორკესტრებს მივაწოდეთ. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ავიღეთ რეგიონები საქართველოსი, უშუალოდ ისეთ ფოლკლორულ სიმღერებს, რომელიც არც თუ ისე ცნობადია. ჩვენ ამასაც ხაზი დავუსვით, რომ აი მაგალითად მაგლონია, ესეთი მეგრული სიმღერა სხვათა შორის. მაგნოლია. მაგლონია ქვია. მაგლონია? მაგლონია. ეს მაგნოლია მეგონა, მაგრამ მაგლონია ყო. აბამუჭო, აბამუჭო. დაახლოებით ესე მაგლონიას ქეშებხადი ნანა მუჯგირი ვარდი ძირი. დაახლოებით ესე ჟღერს. ხო. და ანუ ქართული პოლიფონია იმდენად მრავალფეროვანია, რომ ჩვენ 20 სიმღერაში ნამდვილად ვერ ჩავატებთ, მაგრამ ხარისხიანი რაღაცა აი ხასიათის მატარებელი ისინი ავიღეთ ყველა რეგიონიდან. სვანურიც არის. სვანურიც არის. კახურიც გექნება. კახურიც გვაქვს, სვანური სიმღერა გვაქვს, ძალიან იშვიათი სიმღერა, ლიმზი რქვია ამ სიმღერას, ეს არის საქორწილო სიმღერა, რომელიც მე მგონი ერთი ანსამბლი ასრულებს საქართველოსში ამ სიმღერას. ვინ არის ეგ, რომელია ხო? თუ არ ვცდები, ფილფანია ხელმძღვანელი, მესტიის ანსამბლი ასრულებს. უი მე ფილფანი ვიცი, ვიყავი მაგთებაზე. რამდენად იქაურ ფოლკლორთან მივუახლოვდით რამეს მაინც? აი ვთქვათ, იმათი რაღაცა ხო არ ვინ ნიუსი სამე ვარ ჩვენ კონდა მაგალითად რაღაცა გეცინება, რაღაცა მოხდა იკეთება. ქართულ ფოლკლორთან დაკავშირება ყოველთვის რთულია. მაგის თქმა, მაგიტო. რთულია და სხვადასხვა დიდ პროფესიონალურ საჭიროებს და ჩვენ კონდა არა მხოლოდ ქართულიდან, ასევე მონღოლური ფოლკლორიც სინთეზი გავუკეთებია, ჩინური, არაბულზე ახლა მუშაობთ. და ფოლკლორის სინთეზზე ყოველ შემთხვევაში ეს არის მაინც ექსპერიმენტი, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ხელოვანი ადამიანები ვართ, არ ვერიდებით ამ ყველაფერს, ყველაფერს თავის სახელით და დაერქვას. და რა შეეხება ლიტურ ფოლკლორს, სუტერტინესი, რომელიც კულტურული არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობად ითვლება იუნესკოს მიერ აღიარებული, როგორც ქართული პოლიფონია, ხო, ანუ ჩვენ გვქონდა ამის მცდელობაც და ამ პროექტში ესეც მოიაზრება და იქნება აუცილებლად. კეთილია პატიოსანი, მე ძალიან მაინტერესებს 2018 წელს იყავით თქვენ უკრაინის დამოუკიდებლობის დღეს უკრაინაში. აი ამ თემასთან დაკავშირებით თუ გაქვთ რამე გაკეთებული, ოღონდ ის არა, რომელიც საათის ბოლოს უნდა იყოს. აი იმ 2018 წელს, როცა ასე თუ ისე მშვიდობა იყო უკრაინაში, რა პროდუქტით ჩახვედით? ქართული თუ იყო რაღაცა უკრაინული გაკეთებული? მან გქონდა ესეთი ვერიოკი არის, როგორც ჩვენ თაი სუხიშვილების საცეკო ანსამბლი, ესეთი არის იქ კიევში, ვერიოკი ქვია ანსამბლს და მაგ ანსამბლთან ერთად გქონდა ქართულ უკრაინული, ასე ვთქვათ, ცეკვა დადგმული, სადაც ჩვენი მოცეკვავეები ცეკავდნენ უკრაინული მუსიკის ფონზე და უკრაინელები ჩვენი მუსიკის ფონზე, და ეს იყო ბატონ ჭაბუკას ნაწარმოებიდან გაკეთებული, ასე ვთქვათ, კომპოზიცია, რომელიც ხათაშორის აღარ ცოტა ისე ექვს ფრონტი იყო და დამოუკიდებლობის დღეს დავამთხვიეთ. ხო, აი ხა ზარ მაგარი იყო და გავხედა, მოსამბზე იმ კარ გახედა ხომარდალა. ხო, არა, ეს საქმე ის არის, რომ იქ ესეთი კურიოზიც მოხდა, ჩვენს მოცეკვავეს ხანჯალი გადაუტყდა ფარიკაობის დროს, იმედად ძლიერი იყო. სხვათა არც ისე მშვიდობიანი იყო 2018 წელი, ის წელია, როდესაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, დონბასში და ხო, მაგრამ კიევამდე ხო არ მისულა? კიევამდე არ მისულა, ხო, ამ ხელს ხერფლი არ ყოფილა, მაგრამ კი ბატონო. კი ბატონო, ეხა სანამ ამბავი გვექნება მეორე ჩარტვაში, პრემიერა სანამ გვექნება, მანამდე მე ნუ სიმღერა აუცილებლად გვექნება, უნდა შევასრულოთ, მაგრამ ჭაბუკასთან მინდა რომ ვთქვა, ხო არ არის რაიმე კიდე სხვა ექსპერიმენტი ჯერ რომელიც ბიჭებმა არიციან და თავში რომელიც მწიფდება? აი თუნდაც ვილნიუსიდან, თუნდაც უკრაინიდან და მე ვიცი, აი თუნდაც გერმანიიდან, სადაც იწერება თქვენი დისკი, ხო? სადაც მზადდება. ხომ არ მოდის რაღაცა ტალღა, რომლითაც შეიძლება რომ ჭაბუკამ კიდე ერთხელ გვაგვაოცოს? არის, რა თქმა უნდა, და მე თვითონ გახარებული ვარ, ძალიან გამეხარდა მთხოვენ, რომ ბიჭები ახლა მე მგონი კარგი ბიჭები არიან ესენი
და მთხოვენ რას რომ აი მაგალითად შალვა ჩვენი მუსიკოსი გარმონით ითხოვენ მის ნაწარმოებებს ცალკე. ანუ მთხოვეს ფანდური ცალკე. ვა. ანუ ცალკე რას ნიშნავს ეს, როგორც სოლისტი ინსტრუმენტი? ანუ ნაწარმოებში თვითონ? ნაწარმოები თვითონ გარმონისთვის, ფანდურისთვის. ანუ ახლა ვოკალზე აღარ არის ლაპარაკი, მაგრამ შეიძლება იყოს ისეთი ვერსიებიც, რომელიც არის მსოფლიოში ცნობილი ნაწარმოებები. ძალიან პოპულარულები, არ მინდა ხა ჩამოვთვალო რამოდენიმე პოპულარული ნაწარმოები, დაახლოებით თუ შეიძლება ესე, აი ყველასათვის ცნობილი ლამბადა რო ავიღოთ. კი ბატონო. და ეს რო გავაკეთოთ ქართული ვერსია. აი ესეთ რაღაცებს თავაზობენ ხა, ამაზე არ არის პირდაპირ აქცენტი, მაგრამ თავაზობენ. ეს ძალიან საინტერესოა იმათვისაც და ჩვენთვისაც. თუმცა მინდა გითხრათ რომ ეს ხლა ძალიან პოპულარული სხემა, პოპულარული გზა არის რიმეიქების მაგრამ. ხო, TikTok-ებმა და Facebook-ებმა როგორი იცით ყველა მონოპოლია აიღეს. ხო, ამისათვის ეს ალბათ უნდა გამზადდეს რა. საკმაოდ პროდუქტი ცუდად არ გამიგოთ ოღონდ. ძალიან მოთხოვნადი გახდა თქვენი ჯგუფი მას შემდეგ ახალ პიფერობაშიც არ ჩამომართვას. რაც ჭაბუკასთან ერთად ხართ, უფრო მეტი მასშტაბები მოიცვა ამ ჯგუფმა, ესე ვიტყვი. მადლობა ამისთვის ჭაბუკას. ხო, მადლობა ამისთვის ჭაბუკას და მთავარი რა მინდოდა მეთქვა, ძირითადად რა თქმა უნდა, ხა წინ მსვლელი კაპიტანი ყველაფერს აკეთებს, მაგრამ თუ არის ხოლმე ბიჭებისგან წამოსული რაღაცა იდეები, რომელიც აი კარგად ჯდება შენი მუსიკალური მასშტაბებისკენ. ბაშა, შენ ახლა მუსიკოსი ხარ თვითონ და ძალიან კარგად მოგეხსენება. ეგ თუ არ არის ბიჭებისგან, ამ ბიჭებთან ვერ ვიმუშავა. კი ბატონო. ეგ არის, თუ მუსიკოსთან არ აგაქვს საქმე, ძალიან რთულია. რა თქმა უნდა, ამათი აზრიც უნდა იყოს. ასათვალისწინებელია და ზოგიერთ შემთხვევაში პრივილეგირებულიც არის, რომ იცოდეს. ანუ ყოფილა რომელიმე პროექტი, რომელშიაც? კი, რა თქმა უნდა. ასქვი, აბა, აბარისთვის ვარ ჩვენს უყველა ერთად, მაგიტომაც ვარ. კი ბატონო, მაშინ მე დროს არ დავკარგავ და პირველი პრემიერა მინდა რომ ვთქვათ სიმღერა, რომელსაც რომელიც დღეს აღმოვაჩინეთ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომელსაც ქვია კახელმა უთხრა სტუმარსა. მომიყევით ამ სიმღერის შესახებ? ეს არის ძალიან ცნობილი თემა. ლაღიძის თემა. ო. რომელიც არის ძალიან პოპულარულ ფილმში და თელმა საქართველოს მიწის ეს მუსიკა, მხოლოდ და მხოლოდ უბრალოდ ეს ჩვენ კახელებს აი თუ შეიძლება ესე თქვა ჟარგონის გამოყენებით გაუსწორეთ, იმიტომ რომ ტექსტი ვიპოვეთ, ისეთი ტექსტი. ვინ არის კობა ხაბაზიშვილია ავტორი? ამ კობა ხაბაზიშვილი ყოფილა ავტორი. Facebook-ზე ვიპოვეთ ეს ტექსტი და დავადეთ ამ სიმღერას, უბრალოდ დააშდა და რა გამოვიდა, როგორი გამოვიდა, ნახოთ ახლა. დიახ ბატონებო და ქალბატონებო, დადგა ის ნანატრი, წამი, წუთი და ფაქტურად მომენტი, როცა ჩვენ ძირითადი სიმღერის პრემიერა უნდა შემოგთავაზოთ. სიმღერისა, რომელსაც ქვია, რომლის გულისთვისაც თქვენ მოხვედით დღევანდელ დღეს აქ და რომელსაც ქვია თავისუფლება, რომელიც ინტერნაციონალურია. ჭაბუ, მე ლაპარაკე ამ სიმღერასთან დაკავშირებით. ეს სიმღერა ჩვენ ჩავწერეთ რამოდენიმე თვის უკან და ველოდებოდით ზაფხულს, ფიქრობდით რანაირად გადაგვეღო, როგორ წარგვედგინა ხალხისთვის, მაყურებლებისთვის. მაგრამ აი მოგეხსენებათ რაც მოხდა ამ პერიოდში უკრაინასთან დაკავშირებით, ამან ძალიან იმოქმედა და ბიჭებთან შეთანხმებით მე გადავწყვიტე რომ ეს ისეთი თემა, ეს არის თავისუფლება, ესე თემა რომ მიგვეწუნა ამ შემთხვევაში უკრაინელი ხალხისთვის. მე დავუკავშირდი ჩემ პროდიუსერებს გერმანიაშიც, ამერიკაშიც და ვთხოვე რომ აი ამ სიმღერის გამოყენება თუ შეიძლებოდა ისე რომ საერთაშორისო გაგვეხადა ეს. ძალიან დიდი და მოულოდნელი ჩემთვის ხარდაჭერა იყო. ჩაერთო ამ პროცესში ესპანური მხარე, ჩაერთო პორტუგალიური მხარე, ჩაერთო ამერიკული მხარე, ჩაერთო უკრაინული მხარე და ეს ჩემთვის იყო ძალიან დიდი, ну, рамида, შეიძლება ვთქვა, რომ გულახდილად მადლობა მინდა იმ ხალხს უთხრა იმისათვის, რომ შარას სიმღერას ააჟღერებენ სხვადასხვა ენაზე. თლიანი ეს პროექტი გაკეთდა, მოკლედ ბევრი რო არ ვილაპარაკო, კეთდება ახლა საიტი და ორ დღეში დაიდება სპეციალური საიტი, სადაც ყველა ვარიანტი აიკრიფება ამ სიმღერის და ყველა მაყურებელს, მსმენელს შეუძლია როგორც კლიპი, ისევე აუდიო ვერსია
ნახოს ამ სიმღერების და ყოველ ნახვაზე, ყოველ ჩამოტვირთვაზე შეუძლიათ რაღაც თავისი წვლილი შეიტანონ. ეს კაპიკები იქნება თუ იქ იქნება მითითებული თანხები, ჩარიცხვის და ეს პირდაპირ, ზუსტად პირდაპირ ეს თანხები ავტომატურად გადაირიცხება უკრაინის დახმარების ფონდში. ეს მეგონი ძალიან დიდი საქმეა და მართლა ძალიან დიდი საქმეა. ეს სიმღერა შენ გეკუთვნის თუ ბიჭები და ეს იდეა? ეს სიმღერა მე მეკუთვნის და თქვენ წარმოიდგინეთ პირველად ჩემ ცხოვრებაში დავწერე ტექსტიც. ვა, რა მაგარია. ტექსტის ავტორიც ვარ და ძალიან გამეხარდა რომ გამომივიდა და შეგიძლიათ მოусმინოთ შეაფასოთ. აუცილებლად მოусმენ და აუცილებლად შევაფასებ. რამდენ ენაზეა ეს ნათარგმნი? ეს ახლა ამ წუთში არის ნათარგმნი, ესე იგი ქართული, უკრაინული, ინგლისური, ესპანური და პორტუგალიური. ხუთი ენა. მაგრამ ეს დასაწყისია, ჯერ საიტიც არ არის გაშვებული. საიტი ორ დღეში გაიშვება. საიტი რო გაიშვება, მე რამდენი მსურველი იქნება? ნუ მე ნახოთ, ანუ იმ საიტზე იქნება მინუსიც. და ყველა შეუძლია იმღეროს თავისი ვერსია. თავისი ვერსია. ძალიან მაგარია, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოგზაურებისთვის. მადლობას ხელი ფიშარა. ჭაბუკას მეთაურობით, როგორც ყოველთვის პროდუქტიულები, როგორც ყოველთვის აქტუალურები, როგორც ყოველთვის ნოვატორები, თუმცა სულ მგონია რომ თქვენი ბოლო სტუმრობიდან გამომდინარე უკვე აღმოსაჩენი არაფერია, მაგრამ მაინც ახალ-ახალ პატარ-პატარა აი ამ ნამცეცებს პოულობთ, რომლიდანაც ერთი გემრიელი ლუკმა შედის შოუ-ბიზნესში. წარმატებები მინდა გისურვოთ. მოვისმინოთ სიმღერა შარას შესრულებით, თავისუფლება, სიმღერის ავტორია ჭაბუკა ამირანაშვილი, ტექსტის ავტორია ჭაბუკა ამირანაშვილი. ბიჭები ლომებივით დგანან და აკეთებენ თავიანთ საქმეს 10-იანზე. წარმატებები, სიკეთე, სიხარული და ყველაზე მთავარი აი ამ ჰანგიდან გამომდინარე მშვიდობა ჩემო ძვირფასო, მარტო ამ ჰანგიდან გამომდინარე, არამე ყოველი ჩემი ეთერის დასაწყისში ვამბობ, რომ ჩვენ ზუსტად არ ვიცი, მე მგონი ფორტუნას აქვს შემორჩენილი ეს, ჩვენ უბრალოდ ფორმატიდან გამომდინარე შეგვიძლია ჩვენ ამის გაკეთება. ყოველ საათში ერთხელ უკრაინის ჰიმნი ისმის ფორტუნაში. იყო შემთხვევა, როდესაც ეს ამბავი დაიწყო საათ 21 თუ 28 დღის უკან, ჩვენს მთლიან ყველა რადიო სადგურში უკრაინის ჰიმნი ჟღერდა ყოველ ერთ საათში ერთხელ, მაგრამ ჩვენ ფორმატიდან გამომდინარე უბრალოდ უფლება არ აქვს სხვანაირად რომ მოიქცეთ. მაგრამ პატრიოტული სიმღერა როცა კი ჟღერს ჩვენთან, ყოველთვის აქვს აი ეს ხაზგასმით ნათქვამი ინტროზე, რომ ჩვენ მემიჯნებით ომს და ძირს ოკუპაცია და უმარჯოს ჩვენს უკრაინელ ძმებს. მაშა ასე, მე დაგიბრუნდებით ზუსტად ერთ კვირაში ჩემი გადაცემით საღამოს რადიო შოუ ლაშა რამიშვილთან ერთად. ეს კი ლომები შარა თავისუფლება. დროებით.